პირველი საერთო რაღაც გაუგებრობა მოხდა სექტემბერში. პაატაჩლაიძის მონათლული ქურდი, რომელიც შერიგებას აპირებდა და დაიყვანა ბიჭების შესარიგებლად საქმის გასარკვევად და ამ დროს ჩატენეს მანქანაში, ურტყეს ავტომატის კონდახები იარაღის და აიყვანეს წყნეთში, ესროლეს, დაჭრეს, დააგდეს იქ და დატოვეს ჩემი ორი ძმა, ზაზა, იმედო და მათი მეგობარი ზვიადი გელოვანი. თებერვალში პლატოზე დაცხრილეს, რასაც ჰქვია. ესე ეძახდნენ ბოროტები, რომლებიც მერე მხედრიონელები გახდნენ მალევე. დღესაც 3 მარტს, როცა მიყავ არ უნდა წაეყვანათ წესით, მაგრამ მოხდა ესე, რომ ექიმმა დარეკა, რომ გადახვალვაზე თქვენ ჩამოდითო. და რო ჩავიდნენ და ის ერთ სიჩქარეზე ჩერდება, ესვრიან დედაჩემის მხრიდან ზუბიკაო, რაღაც ასაფეთქებელს, არ ვიცი ზუსტად, ახსენებდნენ, არაფეთქდა და ნუ მამაჩემს გულში ესვრიან პირდაპირ, რომ ცხოლი გათიშეს ეგრევე და დაიწყეს მერე უკვე ხოცვაჟლეტვა. უცბად ვხედავთ, რომ მოაყენეს ბეტერი ფანჯრებთან და გვეუბნებიან, რომ დაცალეთ კორპუსი, უნდა ავაფეთქოთ. შემთხვევით მოხვდით ერთ-ერთი მეზობლის სახლში, მეშვიდე სართულზე. აზრი არ ქონდა დამალვას, თქვენ უკვე რაღა აზრი ქონდა, ხო, უნდა გაგვეღო. ან კარები რო გააღეს, შემოვიდნენ თორაძეები, ჩაწიეთო იარაღები, რომ ფალმა უთხრა, ბავშვებს შეაშინებთო და თორაძეები აქ არიანო, ისინიც ეკითხებიან და ბავშვები არიან მარტო და დავხედავთ და წავალთო. ეს ჟორიკა იყო. პირდაპირ ვიძახი, რომ ეს იყო გიორგი რურუა ჟორიკა. მაგის ხმა ეხლა წყურებში მესმის. 13 წლის ვიყავი. აი, სავარძელზე ვიჭექით, ესე ჩამწკრივებული. შეგვეშინდა ეს როლებიც რო დაიწყო და პატარა ძმასაც ვეფარებოდით. აი ესე დაგვიმიზნა და რო დაინახა, რომ მარტობა გიორგი რურუა ზუსტად დააცალა მთელი ავტომატი ჩემ ძმას. აი ესე ისროდა რა, განაისრო მარტო ერთს ესროდა, აი ესე ისროდა. და ნუ უკვე ველოდებოდი, რომ ეს მომკლავდა რა. მალევე იპოვეს ჩემი ძმა უფროსი ცოლის სახლში, ორთაჭალაში და ისიც იმასაც ბეტერით მიაკითხეს და ისე ცემეს და ისე წაიყვანეს, რომ რა ვიცი, ალბათ საწამებლად თუ წაიყვანეს და მე ისიც არ მოგწეს. მიშა სააკაშვილი რომ მოვიდა და ამდენი წელი ემორჩილებოდა ერი მას, უკვე აქ გასაგებია ყველაფერი, ხო? ვაზე მე ჩემ პირად იურის ადვოკატს ველაპარაკე, ყველაფერი იცის, ყველაფრის საქმის კურსია და მან მითხრა: პოლიტიკური თავშესაფარი შენ მიიღე ზუსტად მაგ кейსის გამო, რომ ოჯახი ამოგიწყვიტეს და შენ იყავი მოწმე, რომ დაინახე გიორგი რურუა.